You know, the pipelines that we operate are pretty almost invisible. Is a big and very important. We have some sacrifices in terms of that time. Sure, we'll be. Many countries. Компания British Petroleum-ის მიერ დაჯილდოვებული იქნა სტრატეგიული მომსადენების დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლები. ჩვენ გადმოგვეცა მადლობის სიგელები და სპეციალური საჩუქრები. იმეც ვიტოვებთ, რომ შემდგომშიც ესე ნაყოფიერად გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა.